გიზანთა ზონდა შემოგვერთეს პროექტ სიტყვის თავისუფლების მხარდაჭერის მონაწილე, რომელიც ისაუბრებს იმის შესახებ, თუ რა გამოწვევების წინაშე დგანან დღეს ბოშები საქართველოში და რამდენად ხელმისაწვდომია მათთვის განათლების მიღება. როდესაც ბოშები, ლიზა მოგძანდილო, როდესაც ბოშებზე ვსაუბრობთ, ზოგადად მხიარულება, სიმღერაც ეკვა, თამაში ამასთან ასოცირდება, მაგრამ ძალიან ბევრი პრობლემა ამ ადამიანებს რეალურ ცხოვრებაში. განსხვავებულ სიტუაციას ვიღებ და ალბათ ამიტომ გადაწყვიტა ლიზამ ამ თემის შესახებ საუბარი, მაგრამ ასე უნდა ვკითხოთ, რა თქმა უნდა, რატომ დაინტერესდი ამ საკითხით. პირველ რიგში მოგესალმებით და მივესალმები ჰეშტეგის მაყურებელს. დავიწყებ იმით, რომ უბრალოდ მე მომიცა საშუალება, რომ ჩემი დაინტერესება გამომეხატა ასე საჯაროდ. მაგრამ საზოგადოების გარკვეული ნაწილი, ან უმეტესი ნაწილი დაინტერესებულია და ფიქრობს ამ პრობლემაზე, რადგან ჩვენ ხედავთ ქუჩაში ბავშვებს, რომლებიც არიან ბოშები და სამწუხაროდ ვერ იღებენ ისინი განათლებას და ალბათ ყველას გვაინტერესებს, თუ რა ბედი ეწევათ მათ. ანუ ძირითადი გამოწვევები მათთვის არის განათლების მიღება, თუ არის კიდე რაიმე ისეთი, რაც მაგალითად გარდა განათლებისა მათი გამოწვევები არის დღეს და პრობლემის წინაშე დგან. ანუ განათლებას მოყვება ყველაფერი და განათლების არ მიღებას თუ ვერ მიღებას ეფუძნება ყველა სხვა დანარჩენი პრობლემა. განათლების არ მიღება მოდის საბავშვო ბაღიდან და განათლების ვერ მიღება გრძელდება მის, ანუ მთელი ცხოვრების განმავლობაში. ანუ საისახება დასაქმებაზე და ასე შემდეგ. ლიზა, როგორც ვთქვი, შენ ერთ-ერთ სკოლას ესტუმრე, სადაც სწავლობენ და აქვს საშუალება ბავშვებს მიიღონ განათლება. რა სიტუაცია დაგხვდა სკოლაში და როგორი გარემოა მათთვის შექმნილი? ხერხებენ თუ არა ისინი თავი გაართვან სხვადასხვა სირთულეს? დიახ, ჩვენ ვიყავით გელაურის სოსიკობულეთის მეხუთე საჯარო სკოლაში. დირექტორის თქმით, სკოლაში 75 ბოშა სწავლობს, თუმცა მათი დასწრება არც ისე სახარბიელოა, მაგრამ წინა წლებთან შედარებით დღესდღეობით 35 ბოშაო, ანუ ბოშების გამოცხადება წინა წლებთან შედარებით არის სტაბილური. ანუ გაზრდილია მათი დასწრება თუ სტაბილურად უკვე დადიან სკოლაში? ანუ უკვე დადიან, თუმცა დირექტორმა აღნიშნა, რომ უამინდობაც კი მათში იწვევს რაღაცნაირ უკავშირს და სკოლაში გამოცხადება მცირდება. ერთხელ ვიცით, ლიზა, რომ გაქვთ მომზადებული სიუჟეტი საინტერესოა. როდესაც სიუჟეტს ნახავს ახალ მაყურებელი, ალბათ ამ ყველაფერს დასკვნას თვითონ გააკეთებს, მაგრამ შენ ისიც მაგინდა და ამ სიუჟეტით რა არის ყველაზე, ვიცით, რომ თქვი ვისაუბრეთ იმაზე, რომ განათლება გარდა ამისა კიდე სხვა რაიმეს ნახავთ შენს მომზადებულ სიუჟეტში? რა თქმა უნდა, ჩემთვის რაღაცნაირად მიუღებელი იყო, როცა ვეწვიეთ საბავშვო ბაღს, გელაურში მდებარე საბავშვო ბაღს, თუმცა კარები არ გაგვიღეს და არ შეგვიშვეს, რაც ჩემი აზრით ძალიან ცუდის მანიშნებელია, რადგან ქონდა უფლება, რომ შევსულიყავით და უბრალოდ გვაინტერესებდა რა მდგომარეობა იყო და სწავლობენ თუ არა ბოშები საერთოდ საბავშვო ბაღში, რადგან საფუძველი და ყოველივე იწყება ამით. ანუ მოკლედ ერთი ის პრობლემა, რაც გადაღებისა შეგექმნა, იყო ის, რომ გელაური საბავშვო ბაღში შენ არ მოქცეს გადაღების საშუალება, რაც რეალურად კანონის ძალიან კარგ ადამიანს ჰქონდა. კი ბატონო, მე მგონი დავაანონს ეს უკვე შენი სიუჟეტი და შემდეგ სიუჟეტის მერე ჩვენ ყავს სტუმარი, რომელსაც მე გავესაუბრებით გაგვის საშუალებით. ნახოთ ლიზას მიერ მომზადებული სიუჟეტი და შემდეგ დამრდებით ეთერში. კობულეთის მეხუთე საჯარო სკოლაში ამ ეტაპისთვის ეთნიკურად ბოშა 75 მოსწავლეა, თუმცა სასკოლო პროცესებში აქტიურად მხოლოდ 30-მდე მათგანია ჩართული. პედაგოგების და დირექტორის განმარტებით აღნიშნული პასიურობა მოსწავლეების არასტაბილურობით, საგანმანათლებლო აქტივობების მიმართ ნაკლები ინტერესითა და კიდევ ერთი საკითხით აიხსნება. აქვთ მათ ენის ბარიერი, უჭირთ ქართულ ენაზე მეტყველება და საგაკვეთილო პროცესის და საგაკვეთილო მასალის დასწავლა. საპირველი არის სახელმწიფო ენის არცოდნა. შესაბამისად, მათთვის ხელმიუწვდომელი არის განათლებაც. კი ვცდილობთ, რომ დავცდილობდით, რომ შემოვიდნენ პირველი კლასიდანვე, და მაგრამ განსხვავებას როცა ხედავენ, შემდეგ ექნებათ მათ და გრძნობენ, რომ ისინი უკვე განსხვავებულები არიან სხვებისგან და ხდება გაუცხოება და თანდათანობით ხდებოდა გადინება. მიუხედავად იმისა, რომ ჩამოთვლილი პრობლემების საერთოა ყველასთვის, გამონაკლისები მაინც არსებობს და სასკოლო სივრცეში აქტიურად ჩართული მოსწავლეებიც მოიძებნებიან. ამჟამად მე-11 კლას მიღწეული მხოლოდ ერთი მოსწავლეა ქობულეთის მეხუთე საჯარო სკოლაში. მყავს ბოშა, რომელიც მე-11 კლასში, ჯუმბერ ალიმოვი, ძალიან განათლებული. მყავს მეხუთე კლასელი ანა ალიმოვა,
რომელიც კარგად კითხულობს და აი პარასკევს მაგ კლას გარეშე საათი და აი ხშირად მოუტანია ბიბლიოთეკიდან რაღაც წიგნი და გვისაუბრია მათზე, წაგვიკითხავს. ქართული ენის ცოდნის პრობლემა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ბარიერია განათლების მიღების გზაზე, თუმცა გარდა ამისა არსებობს სხვა ყურადსაღები ფაქტორიც. ბავშვების სწავლის მიტოვების პროცესი ბავშვებში ხდება მეექვსე, მეშვიდე კლასიდან. ქალები არჩენენ ძირითადად ოჯახს და უკვე მეხუთე კლასელი ბავშვი იმ ამ თემში დასრულად ითვლება და მათ აქვთ რაღაც პასუხისმგებლობა ოჯახის მიმართ. გოგონები მაგალითად ძირითადად საოჯახო საქმეებით არიან დატვირთულები და პატარა დაძმებით მოვლით არიან დატვირთული და ნაკლებად უშვებენ სკოლაში. აღნიშნულ ფაქტს არც თავად ბოშა გოგონები უარყოფენ. ხშირად მათ სწავლის მიტოვება შვილების ან უმცროსი დაძმების მოვლის გამო ხდებათ. მე არ დავდივარ სკოლაში, მე ბახნებს ული საქში. იდავანტყოფი დავყავს და ული მაგას და ვერ დავდივარ მე სკოლაში. შენ დადი ხარ სკოლაში? მე კი. კარგად სწავლობ? კი. გიყვარს სკოლა? ა? გიყვარს სკოლა? კი. ფეხბურთით წადი ხარ? კი. რა უნდა გამოხდე რომ გაიზრდები? ფეხბურთელი. ო. შენ დადი ხარ სკოლაში? არა. რატო? რამდენი? დადის, დადის. ვრის. ვრის. რომ ეკლასში ხარ? მე 3. დადი ხარ სკოლაში? შენ რამდენი რომ ეკლასში ხარ? მეორე. შენ რა უნდა გამოხდე რომ გაიზრდები? თუ არის? მაღაზიაში. ბოშათა თემის ერთ-ერთი წარმომადგენელი საჯარო სკოლის პედაგოგებს უყურადღებობაში ადანაშაულებს და საგანმანათლებლო პროცესების მიმართ მოსწავლეების გულგრილ დამოკიდებულებასაც ამ ფაქტს უკავშირებს. თუმცა საწინააღმდეგო სამტკიცებენ პედაგოგები და ის მოსწავლეები, რომლებიც ეთნიკურად ბოშა ბავშვების მეგობრები არიან. ბოი უნუკი ხოჯა, ჩიტირი უნუკი ხოჯა. ადი ვასიმომ კლასი, другой три трой ходят во втором классе. Учителя их без внимания берут. Без внимания, даже не смотрят на них. И вот и дети не хотят учиться там. Зогада дамокидебулеба бавшвебисац, чемиц, არის ძალიან თბილი, ძალიან კეთილგანწყობილი. კარგი მეგობრობა მაქვს მათთან, განსაკუთრებით ლოლიტასთან და ნანასთან. მათთან ერთად თამაშობთ მგელობანას, უყვებით ერთმანეთის ამბებს. კარგი დამოკიდებულება გვაქვს ზოგჯერ ჩვენთან გადმოდიან სათამაშოებლად. მხოლოდ არსებული პრობლემების ჩამოთვლით რომ არ შემოვეფარგოთ, გამოსავლით ზებზეც ვისაუბროთ. საშუალო საბაზისო განათლების წინაპირობა საბოშო ბაღიდან რომ იწყება, ეს კიდევ ერთხელ მტკიცდება. ალბათ პრობლემის აღმოსაფხვრელად პირველი არის ის, რომ საბავშვო ბაღის სერვისით სარგებლობდნენ ეს ბავშვები. ესეც მათთვის ხელმისაწვდომია კანონით, მაგრამ ისევ მათი ინდიფერენტული დამოკიდებულება განათლების მიმართ, ჩვენი დამოკიდებულება, სტერეოტიპები ის, რომ ბოშა და ბოშა ბავშვის გვერდით არ უნდა მისი შვილი ჯდებოდეს და იღებდეს განათლებას, აი ეს ყველაფერი უქმნით მათ ბარიერს და ვერ ერთვებიან სრულფასოვნად განათლების მიღების პროცესში. საჯარო ბაღში აქ არსებული მდგომარეობის გასარკვევად მისულებს ხანგრძლივი ლოდინის შემდეგაც კარი არავინ გაგვიღო. ესეც მორიგი პრობლემა. ეს რომელი ბაღია უკაცრავად? თავადა რომ ბაღის სახელი მოინტერესებს უბრალოდ. ნახეთ, ცუდია რომ შესაბამისი უწყებები უბრალოდ არ ქცემენ კითხვებზე პასუხს. ან ცუდი ფაქტი, ცუდად საყურებელი იყო, ცუდად გამოჩნდა ის რამდენად უპასუხისმგებლოდ მოიქცა. მე პირდაპირ შემიძლია ვთქვა ბაღის ხელმძღვანელობა. ეხლა კი ჩვენ გვერდდება ლენა პროშიკიანი, ეთნიკურობისა და მულტიკულტურიზმის შესწავლის ცენტრის ბოშათა საკითხების კოორდინატორი, რომელიც უკვე ჩვენთან ერთად არის ხაზზე. მოგესალმებით, ქალბატონო ლენა. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენთან. მოგესალმებით. ჩვენ ნახეთ ლიზას მიერ მომზადებული სიუჟეტი, რომელიც ეხებოდა ბოშათა პრობლემებს. მაგრამ არ ვიცი უსმენდით თუ არა ჩვენთან ერთად თქვენ. აი თქვენი აზრით რა არის მთავარი გამოწვევა, რომელიც წინაშე დღეს დგანან ბოშათა თემი საქართველოში? პირველ რიგში მოგესალმებით ძვირფას მაყურებელს. ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგიხადოთ თქვენ პირადად ამ თემის დაინტერესებისთვის.
დაინტერესებისთვის და პირველ რიგში იზა ძალიან დიდი მადლობა ესეთი საინტერესო და ნაყოფიერი სიუჟეტისთვის, იმიტომ რომ ეს ზუსტად ის ნაბიჯი რომ ჩვენ საზოგადოებას უნდა მივაწოდოთ, რომ ბოშათა თემის წარმომადგენლები ანალოგიური ჩვეულებრივი ჩვენი საზოგადოების წევრები არიან. და მიუხედავად იმისა, საქართველოში, აი ქალბატონმა ნარგიზამ ძალიან სწორად აღნიშნა, რომ არსებობს ძალიან ძალიან ბევრი სტერიოტიპი, რის გამოც ბოშათა თემის წარმომადგენლებს ძალიან ძალიან უჭირს აი გადააბიჯონეს სტერიოტიპები, ეს ბარიერები და შემდგომში იბრძოლონ ამ, ნუ ესე ვთქვათ, არასწორ სტერიოტიპებთან. დიახ. სამწუხაროდ დღესდღეობით ბოშათა თემზე, ნუ ძალიან ხშირად გვესმის უარყოფითი ნეგატიური ინფორმაცია და რაც არსებობს საზოგადოებაში. დიახ, კომენტარი ლენა, სიუჟეტის ავტორი ლიზა ყავს ჩვენს სტუმრად, რომელსაც გაქვს კითხვა და ლიზას მოუსმინოთ და შემდეგ ჩვენ პირველ რიგში მოგესალმებით და როგორც უკვე აღნიშნეთ, ჩემი სიუჟეტის თემა იყო განათლების ხელმისაწვდომობა ბოშებში. თემაზე მუშაობის დროს გამოიკვეთა რამდენიმე კონკრეტული პრობლემა. პირველი ის, რომ მოსწავლეებს აქვთ ენის ბარიერი და ასევე ქართველი მშობლების გულგრილი დამოკიდებულება ბოშების მიმართ. ანუ, როდესაც ქართველი მშობლის შვილი სგვერდით ზის ბოშის შვილი, რაღაცნაირ უკუკავშირს იწვევს ეს და თუ შეგვიძლია ეს ყველა მშობელს არ ეხება, არის გამონაკლისები, რომელიც სამწუხაროდ ჩვენს რეალობაში არის. ანუ, თუ შეგიძლია გვითხრათ, რომ რა კონკრეტული პრობლემის, რა მოგვარების ხერხებზე შეგიძლიათ საუბარი და აქვე მინდა დავამატო, არის თუ არა შესაძლებლობა ბოშებში პროფესიული განვითარების მხრივ? დიახ, პროფესიული განათლება. კი, ძალიან კარგი კითხვებია და ძალიან ესეთი ნაყოფიერი და საინტერესო პასუხები მაქვს ამ შეკითხვაზე. დიახ, გისმენთ. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ კი ბატონო, არსებობს ესეთი პრობლემა დღეს საქართველოში, რომ აი ესეთი სივი დამოკიდებულება აქვთ ჩვენ ქართველ მშობლებს და არა ზოგადად სხვა უმრავლესობას, ესე ვთქვათ, ბოშათა თემის, ანუ ბავშვების მიერ, იმიტომ რომ აი ჩემი შვილი არ უნდა ისწავლოს, არ უნდა იჯდეს ბოშის ბავშვის გვერდზე და ასე შემდეგ. ძალიან ბევრჯერ ხსმენია ამ შესახებ და ბევრჯერ ვიმუშავია ამ თემაზე. პირველ რიგში, ჩემ გამოცდილებიდან გამომდინარე, მე შემიძლია აი თამამად გითხრათ, რომ პირველ რიგში სახელმწიფო, არასამთავრობო სექტორმა და ჩვენმა საზოგადოებამ უნდა ვიმუშაოთ ერთად ამ პრობლემის აღმოფხვრისთვის. ჩვენ უნდა ვიმუშაოთ პირველ რიგში ქართულ საზოგადოებასთან, რათა მივაწოდოთ სწორი ინფორმაცია ბოშათა თემის შესახებ. იმიტომ რომ ეს, რაც ფლობენ დღეს საზოგადოება, რომელ ინფორმაციას ფლობს, ეს არის არასწორი ინფორმაცია. მე ვფიქრობ, რომ აი სახელმწიფო ახსენე და კონკრეტულად ვის გულს, რომელმა ორგანომ უნდა ეს იქნება განათლების სამინისტრო თუ კონკრეტულად? ეს არის განათლების სამინისტრო, პირველ რიგში უნდა მიაწოდოს როგორც ბოშათა თემს, ასევე სხვა დანარჩენს, რა არის განათლების მიღება. ჩვენი საზოგადოება ბოშათა თემის წარმომადგენლების სამწუხაროდ ძალიან ბევრჯერ ცდებიან, რატო არ მიყავთ ბავშვები სკოლაში, იმიტომ რომ არ იციან განათლების ფასი, რომ მომავალში, სამომავლოდ შეიძლება ამ ბავშვებს დასჭირდეთ ელემენტარული განათლება, ხო? ანუ პირველი ორი მე დაწყებითი კლასების განათლება, იმიტომ რომ ძალიან ხშირად მსმენია, რომ ახალგაზრდებს არ იციან ხელის მოწერა, თავისი გვარის დაწერა, რაც შემდგომში, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი ბარიერია სამომავლოდ. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ განათლების სამინისტრომ ძალიან ბევრი და ნაყოფიერი სამუშაო უნდა ჩაატაროს. პლუს ამის გარდა, არასამთავრობო სექტორმა ძალიან ბევრი პროექტები ვრცელდება, კი ბატონო, კეთდება, მაგრამ ამ პროექტების შედეგი ძალიან ძალიან მიზერულია. დიახ, არასაკმარისია ალბათ ის პროექტები, რომელიც ხორციელდება. დიახ.
კი, რა თქმა უნდა, ასევე არის სახელმწიფო პროგრამები, იგივე ავიღოთ ჟვანიას სკოლას პროგრამა, რომელიც ასწავლის ქართულ ენას ყველას, ყველა მსურველს, ანუ არა მხოლოდ ბოშებისთვის არის, ყველა საქართველოს მოქალაქისთვის, ვისაც აქვს სურვილი, რა თქმა უნდა, ისწავლოს ქართული ენა. ამის შესახებ ძალიან ბევრმა ბოშამ არიცის, რომ არსებობს ესეთი სკოლა, სადაც შეუძლიათ ჩვეულებრივად ისწავლონ მიუხედავად ასაკისა, 16 წლიდან 80 წლამდე ასაკის, მე მგონი თუ არ ვწდები ეს პროგრამა. ფაბულეთის სკოლაში მხოლოდ 2008 წლიდან მეცაც ბოშებს იმის შესაძლებლობა, რომ სწავლა დაიწყონ და ამ ყოველფრის ფონზე რამდენად შეიძლება საუბარი უკვე დასაქმებაზე. მაშინ როდესაც განათლების ხელმისაწვდომის პრობლემა იკვეთება, რამდენად შეიძლება ვისაუბროთ იმის შესახებ, რომ მათ დასაქმებაზე მიუწვდებათ ხელი და რა ალტერნატივა არსებობს, ჯიჯი მახსენა, პროფესიული განათლება თუ არის ამის შესაძლებლობა ამ პროექტების პარკლებში, რომ მათ ქონდეთ რაიმე სახის ალტერნატივა. კი ბატონო, ზუსტად 2008 წელს ჩემი პირველი გამოცდილება ბოშებთან აი მიმართებაში მქონდა ზუსტად ქალაქ კობულეთში მეხუთე საჯარო სკოლაში, როცა ჩვენ მივიყვანეთ ეს პირველი თაობა, პირველი ნაკადი ბოშა ბავშვების სკოლაში და დღეს ჩვენ ყავს საუკეთესო მაგალითები, ბოშათა თემის წარმომადგენლები, ბიჭები, ვისაც დაგუბოები, ვისაც აქვთ ზუსტად ეს პროფესიული განათლების მიღება აქვთ აღებული. ეს თქვენთან არსებული ქალაქ კობულეთში გავიხსენო, კოლეჯი არის, სადაც ბავშვმა კი ახალი ტალღა, ახალი ტალღა, დიახ, პოდირს გიხდი, დამავითხდა. სადაც ბოშა ბავშვმა ბიჭმა მიიღო ეს განათლება და დღესდღეობით ეს ბიჭი მუშაობს. ერთ-ერთ სასტუმროშია დასაქმებული, ჩვენ შარშან ქონდა ამ თემაზე საუბარი. დიახ. ეს იყო ჩვენს პროექტის ფარგლებში, ჩვენი ორგანიზაციის პროექტის ფარგლებში გაკეთებული 6-თვიანი, 8-თვიანი კურსი იყო. გოგოები გოგოებმა ისწავლეს პარიკმახერობის, სტილისტობის კურსები გაიარა და ამ ბიჭმა ზუსტად ბარმენობის კურსი გაიარა. ამიტომ მე მინდა მივაწოდო ყველას, ვისაც ესმის ახლა და ვინც გიყურებს, რომ პირველი ნაბიჯი ჩვენგან უნდა იყოს მათკენ, ბოშებისკენ, იმიტომ რომ შეიძლება ბოშებმა თვითონ უჭირთ ამ პრობლემის გაანალიზირება. იმიტომ რომ ბატონო ლენა, ჩვენ დასაწყისში ვისაუბრეთ და ვთქვით, რომ სტერეოტიპები არსებობს ის, რომ მაგალითად ქართველ მშობელს უმრავლესობას თქვენ თვით რომ ესეთი დამოკიდებულება აქვს. აი საინტერესოა, ჩვენ ძალიან ბევრი მოწყალების მომთხოვნი ბავშვი ხედავთ, რომელიც ზოგ შემთხვევაში ძალიან ცუდად, არადეკვატურად ხომ არ არის მაგალითად ეს იმის გამომწვევი, რომ საზოგადოებაში არის მსგავსი ტიპის დამოკიდებულება, რომ მაგალითად ძალიან ბევრი ბავშვი მოწყალების მომთხოვნელი ბათუმში თუნდაც ცუდად, თუნდაც რაღაცა გამომწვევად და ასე შემდეგ. ხომ არ შექმნა ეს სტერეოტიპი ამ ყველაფერმა და ხომ არ არის თვითონ ბოშათა თემში ესეც დასალაგებელი და ესეც ძალიან დიდი პრობლემა? ვინ უნდა იყოს პასუხისმგებელი ამ პრობლემაზე, იმიტომ რომ ძალიან ხშირად არის რთული ისევ და ისევ ვიპოვოთ შესაბამისი უწყება, რომელიც პასუხს აგებს ამ. განსაკუთრებით ეს ძაბთება ტურისტული სეზონის დროს, როდესაც მათი რაოდენობა იზრდება ბათუმში სხვადასხვა ქალაქებიდან საქართველოს გულისხმობს. კი ბატონო, მინდა მოგახსენოთ ამ პრობლემის შესახებ, ჩვენ ძალიან დიდი ხანი ვმუშაობთ ამ პრობლემაზე, იმიტომ რომ ჩვენმა საზოგადოებამ სამწუხაროდ ვერ არჩევს, რომელი არის ბოშა და რომელი არის სხვა ეროვნების წარმომადგენელი და ყველა რადგან მოწყალებას ითხოვს, ესე იგი იმას ნიშნავს, რომ ბოშა არის. მაგრამ სინამდვილეში დარწმუნებული ვარ, რომ ეგრე არ არის და ძალიან ბევრი ბოშა, ნუ ტურისტულ სეზონში არ იმყოფება ბათუმში, იმიტომ რომ მე მიწევს მთელი ზაფხული მუშაობა და ვიცი, ვინ სად იმყოფება. ამიტომ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ეს უნდა ხდებოდეს ამ პრობლემის აი განსაზღვრა უნდა ხდებოდეს ლოკალურ დონეზე, ანუ მერია იქნება თუ მუნიციპალიტეტი იქნება პირველ რიგში ეს. ამის გარდა მე ვფიქრობ, რომ განათლების სამინისტროც უნდა იმუშაოს და
ჩვენ გვაქვს ნუ შესესე რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ უნდა მივაწოდოთ ბოშათა თემის წარმომადგენლებს, რომ არსებობს სხვა გზები, ფული შოვნის გზები, მაგას ვიძახი, მცირე ბიზნესი, რომელიც ძალიან კარგად საი თბილისში ხედავთ ჩვენ ყოველდღე, რომ მცირე ბიზნესით არიან დაკავებულები ძირითადი მასა, ბოშების ძირითადი მასა და არა მოწყალები სიტყვაზე, ხომ? ამიტომ ეს არის, ანუ ძალიან კომპლექსური სამუშაო ჭირდება ბოშათა თემს დღეს და მე ვფიქრობ, რომ სახელმწიფო უწყებები, შერიგების სამინისტრო, რომელსაც აქვს უკვე 2015 წლიდან არსებობს უწყებათა შორისი კომისია, რომელიც მუშაობს მარტო ბოშათა საკითხებზე, მაგრამ სამწუხაროდ, ну, ალბათ არააქტიურობისგან და შეიძლება სხვა უფრო მეტი პრობლემებისგან, პრობლემების გამო ვერ იმდენად ვერ აქცევენ ყურადღებას ამ თემას. დიახ, უამრავი პრობლემა, როგორც აღვნიშნეთ, დიახ. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხია გოგონების ბედი. ფაქტობრივად მათ ერთმევართ არჩევანის უფლება, რადგან ვიცით, რომ თავიანთი მშობლები ნაწილი მაინც არის დაკავებული მცირე მეწარმეობით, ანუ ვაჭრობით. ფაქტობრივად გოგონები რჩებიან სახლში თავიანთი დაძმის ან შვილების მოსავლელად. ეს მათი არჩევანი არა, თუმცა არის პრობლემა. და თქვენი აზრით, ამ პრობლემის გამოსავალი რაში მდგომარეობს? პირველი გამოსავალი არის ის, რომ ჩვენ უნდა ვიმუშაოთ მშობლებთან, არა ჯერ გოგოებთან. ჩვენ კარგად ვიცით, რომ კი გოგოებს არ უნდათ იჩნენ სახლში, უნდათ გასვლა, უნდათ სწავლა. და ჩვენ სიუჟეტშიც იყო, მაგალითად ნახეთ ჩვენ ახალ იზას, სადაც ერთ-ერთი გოგონა ამბობს, რომ მას მისი ერთ მოვალეობა და ყოველდღიური საქმე არის ბავშვების მოვლა საკუთარი დაძმის და ასე შემდეგ. კი ბატონო. ამიტომ არსებობს ეს ალტერნატიული გზა, რომ ჩვენ ვიმუშაოთ მშობლებთან პირველ რიგში, იმიტომ რომ არსებობს ალტერნატიული გზა, რომ არ დატოვოს ის ახალგაზრდა გოგონა სახლში, არამედ მიიყვანოს თავისი პატარა შვილები საბავშვო ბაღი. მე მგონი დღესდღეობით საქართველოში ძალიან მცირე რიცხვი ბოშათა ბავშვების სამი წლიდან ბაღის ასაკიდან დაწყებული დადის ბაღში, არც თბილისში არავინ არ დადის და სხვა რეგიონებშიც ძალიან მცირე რიცხვია. ამიტომ პირველი და უკანასკნელი ეს იქნება მშობლებთან მუშაობა. დიახ, გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა. ლენა პროშიკიანი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, ბოშათა თემის წარმომადგენელი და უფლება დამცველი, რომელმაც თქვა, რომ ერთ-ერთი გამოსავალი ამ გოგონებისთვის იქნება სწორედ საბავშვო ბაღი, სადაც სამწუხაროდ პასუხებიც კი ვერ მივიღეთ. ჩვენ შეგვიძლია მაყურებელს უთხრათ, ალბათ ვინც არის საზოგადოებრივი მოწყობის აჯაჯის ტელევიზიის ერთგული მაყურებელი, ახსოვს გადაცემას სახლი ბათუმში, სადაც ერთ-ერთი გადაცემა ბაჩო გურაბანძემ დაუთმო ბოშათა თემს, ვისაც გაქვთ სურვილი და ვისაც გაქვთ სტერეოტიპი, რომ ეს ადამიანები მხოლოდ და მხოლოდ მოწყალებას ითხოვენ და არიან ადამიანები, რომლებიც შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ ცუცაკეთებდნენ, ამიტომ შეუძლოთ ეს გადაცემა ნახონ, შეიძლება YouTube-ის მეშვეობით ნახონ ეს გადაცემა და ამიტომ არ ექნებათ ის სტერეოტიპი, რომელიც გამოიკვეთა სიუჟეტის მეშვეობითაც და ზოგადად ის სტერეოტიპი არის შექმნილი, რომელიც გამატოლა ლენამაც ახსენა. ლიზამაც შეიტანა, მე მგონი თავისი პატარა წვლილი იმაში, რომ სტერეოტიპები გარკვეულწილად დაირღვეს. ლიზა ანთაძე პროექტ სიტყვის თავისუფლების ხარდაჭერის მონაწილე იყო. დიდი მადლობა ლიზა, რომ იყავით ჩვენთან. მადლობა შენ.